Mogesan me bit, surpasu stumrebo, parlamenti seurebo, taurubi seurebo, vadusemul elcebo, surpasu stumrebo. Koelas mogesan me bit, mida, maluba gada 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 Drem de potențiale simdidre, jerki de varare struat gamogenebuli. Amas gana pirobebs, isis rom, kapiu da tschada dar aris adgenit, u romeli mitis nagotebi aris. Sahemcipos, municipalitetis, an, kerzu sa gutrebaši, da čuveni kvegnis micebis, garda okupirebul teritoriebisa, erti mesamedi, drem de araris registrerebuli. Es nișna usrom, konstituciit garantirebuli, sa gutrebis upleba, mravali atasi, Adamianistuis, ჩვენ მოქალაქეებისთვის, სრულად არ არის რეალიზებული. 1.200.000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, გამოთიშული არის ეკონომიკური ბრუნვიდან. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ რამდენჯერმე მოგესალმებით კარგად რომ ჩატარდა მიწის რეფორმა. Თუმცა აქ უნდა აღინიშნოს რომ უმეტეს შემთხვევაში არსებითი დარღვევებით. Ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ai am probleme să bolot mugareba. Amitom ce mi gata cu telebit? Ce un vachkarept, mici sistemul registrației. Mteli sa gartos maștabit. Sahem tipo sistemul recesit azomaus, mici snagoteps, concretului arialebze, muizieb, ce spuneți, documentația, da da registrareps sa gutrebas. Proiectul din Horcel de Ba, summit is ganul lubași, teli sa gartos maștabit. Quelgan garda tuitmartvoli khalakebisa da okupirebul territoriebisa. Es moisavs 49 municipalitets. Kveqnis 1000-ze met administratsiul erteuls da 4000-ze met dasakhlebas. 3 წლის განმავლობაში მეგობრებო, აიზომება და დარეგისტრირება 1.200.000 ჰექტარი დაურეგისტრირებელი მიწა. Როგორც საკუთრებაში ან სარგებლობაში არსებული, ასევე თვითონებურად დაკავებული მიწნაგვეთები, ასევე დაზუსტდება უკვე დარეგისტრირებული მონაცემები. Მე მინდა ხაზი გავუსვა რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის მიწის სისტემა რეგისტრაცია არის სრულიად უფასო. Სისტემა რეგისტრაციას განახორციელებს იუსტიციის სამინისტრო საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს საშუალებით და ეს პროექტი ჩვენ გაწყვეტილებით დაფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომლის ღირებულება შეადგენს 120 მილიონ ლარს. Akidan 15 milion lari aris Soplio Bankis kontribucia, da amistvis minda maloba gadauhadom Soplio Banks. Proiektis parglebshi dasakmdeba, dasakmda ugve 800-de adamiani, chveni mokhalake, akve minda aghnishnio rom proiekti ganavitarebs amzomvelis profesiasats da chven gveqoleba sakhmtsipos mier sertifitsirebuli 465 amzomveli. Da mitsis pirveldi registratsia 2024 წლის bolostvis dasruldeba. Ეს არის ჩვენი ამოცანა. Შედეგად ჩვენ გვექნება ქვეყნის ერთიანი, ზუსტი კადასტრული და სამართლებრივი სურათი, რუკა. Შეიქმნება უძრავი ქონების შესახებ სრულყოფილი, უფლებრივი და საგადასტრო მონაცემები. Განვითარდება უძრავი ქონების ბაზარი. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს მიწის რესურსების მაქსიმალურ დაცვას, ეკონომიკის განვითარებას და ჩვენი თითოეული მოქალაქის კეთილდღეობის ზრდას. Mă mi-am dat baga da uhadu. Ela s-a împrocesat și chartul a Damias, s-a gătit în Parlament, ce mi-a spus că colegul este partenerul EPS, da, justiție s-a ministrul s-a atacat unda, da, baton ministru, rati bregazis. Hito o tanam șomes, romeli chartul iar i-a în proiect. Și din Maldova s-a rămas ghisurept. Მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ დღევანდელ დღეს აქ მობრძანებისთვის. Დღეს როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, მართლაც რომ ისტორიული დღე არის და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს აქვს თავის საფუძველი. Თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი ღირებულება არის ადამიანი და სწორედ ადამიანზე ორიენტირება. Და სწორედ ადამიანის უფლებების უზრუნველსაყოფად იქმნება თანამედროვე სახელმწიფოები და
საკუთრების უფლებას, მათ შორის ადამიანის ერთ-ერთი მთავარი უფლება, რომლის მოსაპოვებლათაც, მათ შორის საბჭოთა საქართველოს პერიოდიდან მოყოლებული მრავალი თაობა იბრძოდა და როგორც იქნა ეს უფლება ყველა ერთობლივად მოიპოვეთ. ბუნებრივია, ამ მოპოვებულს სჭირდება დაცვა და შემდგომი რეალიზაცია. Da, შესაბამისად, ჩვენი უმთავრესი ფუნქცია დღეს სწორედ ამაში მდგომარეობს. Ზოგადად, იუსტიციის სამინისტროს მთავარი მისია ეფუძნება სამ ძირითად სვეტს, ესენია ადამიანის უფლებების რეალიზების მაქსიმალური ხელშეწყობა, სახელმწიფო სამართლებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ბუნებრივია მომხმარებელზე ორიენტირებული მაღალი ხარისხის სახელმწიფო მომსახურების მიწოდება. Აღნიშნული პროექტის შედეგად, რომელზეც საკმაოდ დეტალურად ისაუბრა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდება საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული პრობლემები, რაც შეეხება სამართლებრივ უსაფრთხოებას ამ კუთხით. Უნებრივია, როდესაც დასრულდება პროექტი, ამოიწურება ყოველგვარი პოტენციალი, პოტენციური დავისა და შესაბამისად სახელმწიფო სამართლებრივი უსაფრთხოების მაქსიმალური რეალიზების კუთხით გადაიდგმება მნიშვნელოვანი ნაბიჯი. Და ბუნებრივია, ეს ახალგაზრდა თანამშრომლები, რომლებიც აქ არიან წარმოდგენილი და რომლებმაც უკვე შეიძინეს კვალიფიკაცია და ბუნებრივია კიდევ გამოცდილებასთან ერთად გახდებიან უფრო მეტად კვალიფიციურები, მიაწოდებენ მოსახლეობას ადგილზე იმ მომსახურებას, რასაც ისინი 30 წლის განმავლობაში ელოდნენ და ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა გადაიჭრება. Ერთხელ და სამუდამოდ ამ პროექტის დასრულების შემდგომ გაირკვევა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თუ ვინ არის რომელი კონკრეტული მიწის ნაკვეთის მესაკუთრე, ასევე უნდა ითქვა საოცრებლად, რომ ეს პროექტი მიმდინარეობს წინასწარ გაწერილი გრაფიკით და დასრულდება 2024 წელს. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თავისით ვერ განხორციელდებოდა და სჭირდებოდა მართლაც რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა და თამამად უნდა ითქვას, რომ სწორედ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება და ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. Რომ ეს პროექტი განხორციელდეს სწორედ ისე ორგანიზებულად, როგორც ხდება ეს დღეს და დამერწმუნებით ეს ნამდვილად ისტორიული მოვლენა იქნება, როდესაც 2024 წელს ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემები, რომელიც მათ შორის გვაქვს დღესაც, აღარ იარსებებს. Ასევე, რა თქმა უნდა, აუცილებლად მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პარლამენტს, მხარდაჭერისთვის და აქ წარმოდგენილი არიან პარლამენტის წევრები და ბუნებრივია ჩვენი გუნდის, ჩვენი ძალიან დიდი გუნდის თითოეულ წევრს, რომელთა მართლაც რომ თავდადებული შრომის გარეშე ბუნებრივია ეს პროცესი ვერ განხორციელდებოდა. Და ასევე, რა თქმა უნდა, თითოეულ ახალგაზრდას, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და რომელიც ჩაებმევა ქვეყნის სამსახურში, შეიძენს ახალ პროფესიას და შეიტანს საკუთარ წვილს ქვეყნის განვითარებაში. Კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის. Patono premier-ministro, patono justiciis-ministro, patiuțemulo mtavrobis da parlamentis tsevrebo, diplomatiuri korpusis tsaromadgenlebo, patono gubernatorebo, kalbatonebo da batonebo. Mitsis sistemuri registratsia 3 tslis ganmavlobashi sakartvelos 59 munitsipalitetshi ganxortsildeba. Qoveli tslis ganmavlobashi 59-ive munitsipalitetshi aizomeba da daregistrirdeba mitsis fondis 1/3. Სააგენტომ დაამტკიცა გეგმა გრაფიკი, რომლის საფუძველზე განისაზღვრა საველე სამუშაოების რიგითობა შესაბამის მუნიციპალიტეტებში. Საველე სამუშაოების რიგითობის განსასაზღვრად ჩვენ გამოვიყენეთ საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალური მონაცემები და დავეყრდენით ისეთ კრიტერიუმებს, როგორიც გახლავთ: რეგისტრირებული ფართობის სიმცირე, დასარეგისტრირებელი ნაკვეთების რაოდენობა, მოსახლეობის რაოდენობა, გეოგრაფიული ადგილმდებარეობა და რასაკვირველია კლიმატური პირობები. Სისტემური რეგისტრაცია 6 ფაზისგან შედგება. Მოსამზადებელ ეტაპზე საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო გამოითხოვს უფლების დამდგენ დოკუმენტებს საქართველოს სხვადასხვა ადმინისტრაციული ორგანოდან. საინფორმაციო კამპანიის ფაზაში მოსახლეობას მიეწოდება დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როდის დაიწყება კონკრეტულად მიწის აზომითი სამუშაოები და რა პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება ის. Ამას ბუნებრივად მოსდევს საველე სამუშაოები, რა დროსაც მიღებული მასალები უკვე ხარისხის დამუშავების მიზნით გადადის შემდგომ ფაზაში. Რამდენიმე ეტაპიანი ხარისხის მონიტორინგის შემდგომ მონაცემები ერთი თვის განმავლობაში გამოდის საჯაროდ გამოსაქვეყნებლად.
am etapze musahleoba sa kshestad zlebluba da fixiros ganshoebuli pozitsia. Procesi sruldeba mitsis registratsiit. Eksive faza qovel arealshi sashualot 3 tvis ganmalobashi gzeldeba. Axsanishnavia rom mitsis sistemuri registratsiis dros uklebli qela procedura musahleobistvis gakhlavt upaso. Es uzrunvelqobs sazogadobis pato chartulobas da tavisxuli garantias izleva reformis zarmatebit ganxortsielebistvis. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში სისტემური რეგისტრაცია განხორციელდება სრულად ელექტრონულად. Სააგენტო იყენებს ელექტრონულ ოქმს ადგილზე მონაცემების შევსებისთვის. Ასევე გამოიყენება საერთაშორისო სტანდარტი მონაცემების დასამუშავებლად და შედეგად ჩვენ ვიღებთ ძალიან მაღალი ხარისხის სამართლებრივ და კადასტრულ მონაცემს. Განსაკუთრებით აღნიშნვას იმსახურებს ის გარემოება, რომ პროექტში მონაწილეობა შეუძლიათ ჩვენს ემიგრანტებს. Როგორც უშუალოდ დისტანციურად, ასევე მათი ოჯახის წევრებისა და ნათესავების ადგილზე მონაწილეობით. Ასევე ხაზგასასმელია, რომ მიწის სისტემური რეგისტრაცია გავლენას არ ახდენს სოციალურად დაუცველთა სტატუსზე. Კერძოდ, მიწის დარეგისტრირების შემთხვევაში ადამიანს არ იხსნება სოციალურად დაუცველი სტატუსი. Პირველად, უპრეცედენტო მასშტაბის რესურსი არის გამოყოფილი ამ პროექტის წარმატებით განხორციელებისათვის, როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა და მინისტრმა აღნიშნეს, 120 მილიონი ლარი. Შეძენილია ათეულობით ტექნიკა და მაღალი გამავლობის მანქანები. Უკვე ჩართულია პროექტში და დასაქმებულია 800-მდე ადამიანი. Შედეგად, 2024 წლისთვის საქართველო ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს მიწის პირველად რეგისტრაციას. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს და საქართველოს იუსტიციის მინისტრს ამ რეფორმის ავტორობისა და იმ დიდი ძალისხმევისთვის, რომელთა წყალობითაც შესაძლებელი გახდა ამ რეფორმის დაწყება. Საქართველოს პარლამენტს საკანონმდებლო სივრცეში გამოხატული ძალიან დიდი მხარდაჭერისთვის და საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ყველა თანამშრომელს, ყველა მათგანს, ვინც პირველი ეტაპიდან მოყოლებული დღემდე ჩართული არის ამ პროცესის წარმატებით განხორციელებაში. Ახლა კი იმისთვის, რომ ნათელი იყოს თუ რა პრინციპებით და როგორი სტანდარტით ზომავთ მიწის ნაკვეთს, გთხოვთ, რომ მარცხნივ გადმოგვწანდეთ. Randinime sezonis uniforma, imisat rom chveni amzomelebi maksimalurat komfortulot ipnen uelze, efektivne tsarmatsma samushao protsesi. Es gakhlavt tanamedrove droebi qvelaze bolo taobis, romotsats viqenit chven khariskis asazomat, amas shemkom potentalurat kanakhet, da shegilat moobzantet, es aris samzomelo moqobulobi. Qualsheti da gomieri antsire, romelis gvazilov ani sagadastro monats. Gori. Mati gamokhol chven viqen sagadastro. Gori. Certul și am de fazat mici snapați, dar și am de șegoc pe la satină informații. Acolo. Gat, și de lovenie. Sroli, mă nați mi gamodis electronului ochmis s-a și-o lăbit. Adgilze, te musa hleoba, să adgilze vă și-o zile, n-a fost rugori conturi ta izoma, mici snapați, și șartă srulă, tu ai la mă nați mi uclebiu și-o modis electronul. Absolut. Magarie, zălim. Asewe, acaris, gantasebuli, droni, რომლის საშუალებითაც და დრონის ოპერატორს უნდა თხოვო. ეს არის დრონი, რომელსაც გააჩნია როგორც ხელით მართვის, ასევე თვითმართვადი რეჟიმი და მისი გამოყენებით ჩვენ ვაკეთებთ ორთოფოტოებს და ეს ორთოფოტო გამოიყენება უკვე ხარისხის კონტროლზე. ჩვენ შეგიძლიათ ახლა რომ სააჭიროთ და ის დაიწყებს ავტომატურ რეჟიმში უკვე მოხაზე და აჭიროთ და აპინდება ავტომატურ რეჟიმში დაიწყოს მისის. უკან გამოიწეთ. Იწყებს ავტომატურად დახაზოს კლიენტს. იწყებს. მაგარი. ჩა. გარგი.
Magari e zalie. Uite, apă. Vă arsi.